მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროსაჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავთ ტარო? ბედნიერი ხართ? აბა ვნახოთ. როგორ გრძნობთ თავს თქვენ? ბედნიერად გრძნობთ თავს. როგორ ხედავთ ტარო თქვენ? თქვენს ბედნიერებას. აი ასეთ დავასათაუროთ ჩვენი ვიდეო. დღევანდელი საჯარო გაშლა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერებას? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ბედნიერებას ტარო? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს? როგორ ხედავს? რა ხდება ეს? ეს თქვენ ხართ? მიტოვებული, განადგურებული, გაცამტვერებული, დადეპრესიულებული, დასტრესილი. ჩემოკარგებო, მოდი აი ამ ერთი არკანიდან გამომდინარე მინდა გითხრათ. სანამ ცოცხლები ვართ, სანამ სული გვიდგას, ადამიანი არასოდეს არ უნდა ჩავარდეს აი ასეთ სასოწარკვეთილებაში. ყოველთვის არსებობს გამოსავალი. ეს გამოსავალი ჩვენ თვითონ უნდა გამოვნახოთ ჩვენი გონებით, რისთვის მოგვცა სამყარო. რისთვის მოგვცა სამყარო ჩვენ გონება, აზროვნება, რწმენა რისთვის არსებობს, იმედი რისთვის არსებობს. მაშინ არ იქნებოდა ხო არც იმედი, არც რწმენა და ყველანაირი ეს სტრესები გაგვანადგურებდა, მოკლავდა და მორჩა, ასე დამთავრდებოდა ყველაფერი. მაგრამ ხო გრძელდება არა ცხოვრება? აქ ჩანს ადამიანი, ეს არის მეხუთე არკანი, ეს არის პრობლემური, არა, მეათე არკანი. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ციკლი იწყება, ახალი ეტაპი იწყება. რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალიც. ვნახოთ აბა ეს ახალი რა იქნება. ეს ახალი რა იქნება? იცით რა არის? ზოგჯერ ეს ახალი, ამ ახალს ისეთი ბედნიერება მოაქვს ცხოვრებაში, რომ შეიძლება თქვა კიდევაც, რომ რა კარგია, რომ ის მოხდა. აი ეს რაღაცა ცუდი, თუ ის ცუდი რომ არ მომხდარიყო, ეს ახალი ხომ არ მოვიდოდა. გესმით? აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ვნახოთ რა მოდის თქვენკენ, რა ახალი მოდის თქვენკენ. აბა შევხედოთ, ნახეთ. ეს არის ადამიანი ბერი, ფაქტიურად ხო ბერი, რომელიც გამარტოვებაში პოულობს ბედნიერებას. თქვენი მდგომარეობა მესმის მე. გინდათ მარტო ყოფნა, ფიქრი, გინდათ ფიქრში ჩაძირვა გინდათ და გინდათ იფიქროთ თუ რა მოხდა ეს. კი ბატონო, თქვენ უკვე იცით რაც მოხდა ეს, რაც მოხდა თქვენს თავს. მოახდინეთ კი ბატონო გადაფასება, მოახდინეთ რეტუშირება იმ მოვლენების, რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში და გაუშვით წარსულში. მორჩა, დიდი ხანი არ დაყოვნდეთ აი ამ ფიქრებში და აი ამ სულიერ ტკივილში. დიდხანს ნუ დააყოვნებთ. თორემ შეიძლება ამ ფიქრებში ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც მოვლენა გამოგეპაროთ, რომ მერე სანანებელი არ გაგიხდეთ. ასე რომ ზომიერად რა, ზომი დეპრესიას კი იცოდეთ ზომიერად. შემდეგ ვნახოთ აბა თქვენი, აი რა მოიჩქარეს თქვენკენ. რა ახალი ამბავი, რა ბედნიერება, რა კარგი გემრიელი დღეები მოდის. აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ამოვიღე, ნახეთ. შეყვარებული ადამიანი, რაშზე ამხედრებული. შეიძლება თქვენ თქვათ, რომ არა, არა, არავინ არ მინდა, არავინ არ მინდა, ის მინდა, ვინც იყო, აი ის მინდა ისევ. თუ ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან გადის, ესე იგი სამყარო ესე ჩათვალო საჭიროდ. გესმით? ესე ჩათვალო. და ახლა თქვენ უნდა მოახდინოთ აი ამისი გასვლა, აი ამ წარსულში, აი ამ ამბის და შემოუშვათ ახალი მოვლენები, ახალი ბედნიერება, ვინაიდან ცხოვრება გრძელდება. თქვენზეა დამოკიდებული ცხოვრების გაგრძელება, თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ცხოვრების საინტერესოდ წარმართვა და ყველაფერი თქვენს ხელთან არის, გესმით? ყველაფერი. იმიტომ რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. აბა ვნახოთ. შემდეგ ვნახოთ ერთი წამით. ახლა მე მჭირდება ასეთი შეკითხვა. რას მოგიტანთ თქვენ ახალი გაცნობა?
ახალი გაცნობა, ესეც კიდევ დასტური. რას მოგიტანთ ახალი გაცნობა? პიროვნება, რომელსაც ძალიან მოსწონხართ, ძალიან უნდიხართ, ეს უკვე მეორე დასტურია. მომავლიდან მოდის პიროვნება. გესმით? მომავლიდან მოდის პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აი, პიროვნება, რომელსაც ძალიან უნდიხართ. აბა ვნახოთ. აი, პირდაპირ მოაგელებს რას. შეიძლება ეს პიროვნება, იცით, გაკვირდებოდათ, ან შეიძლება გიცნობდათ, შეიძლება ნაცნობიც არის. ეს უკვე თქვენ იცით. გადახედეთ აბა თქვენ სანაცნობოში, შეიძლება იყოს ასეთი ვინმე, ვისაც უყვარდით, ვისაც ძალიან მოსწონდით და უბრალოდ აი ახლა გააქტიურდება. ვინაიდან დაგინახავთ აი ასე დეპრესიულად. მოდით ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს ახალი ურთიერთობა. ეს ადამიანი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ თქვენ გაგიბედნიეროთ. თქვენ ცხოვრებაში შემოიტანოს ბედნიერება. ყველაფერს გააკეთებს ამისთვის. ყველაფერს. მისი მცდელობა, ესე იგი რვიანი, მერვე არკანი, აქ ჩანს შეხვედრა ამ პიროვნებასთან. აი ნახეთ, შეხვედრა ამ პიროვნებასთან. ეს არის უნიკალური, ყველაზე საყვარელი, ყველაზე ძვირფასი არკანი ტაროში, რაც კი არის მეათე არკანი. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. გახსოვთ ალბათ ვიდეოს დასაწყისში ახალი ეტაპი, როგორც დაიწყო. აი ნახეთ, სულიერი მოგვდინებით, ხო? აი ახალი ეტაპიც გამოჩნდა. აი ეს არის თქვენი ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. ნახეთ, ორი ადამიანის ესეთი ძალიან ტკბილი საუბარი დაოჯახებაზე, რადომაც არა, ფინანსებზე, უძრავ ქონებაზე შეიძლება მოიაზრებოდეს ეს არკანი. შეიძლება მემკვიდრეობის მიღებაზედაც, მემკვიდრეობის მიღება შეიძლება განიხილებოდეს აი ამ არკანის მნიშვნელობაში. და ვნახოთ ახლა თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება. თქვენ როგორც სუფთა სულის ადამიანი, ისე ღებულობთ აი ამ ბედნიერებას. თქვენ იმსახურებთ აი ამ ყველაფერს. იმსახურებთ შემოკარკვა ამ ბედნიერებას. მიუხედავად აი მწვალებისა, იმ პრობლემებისა, თქვენ მაინც ახერხებთ აი ბევრი პრობლემის გადალახვას. თუმცა დიდი ძალისხმევით, მაგრამ მაინც ახერხებთ. და რა ჩანს, აბა ნახოთ. და ჩანს, ნახეთ რა. გრძელვადიანი, აი მოლოდინი, როგორც აი ადამიანი, რომ ელოდება რაღაც დიდ სიკეთეს. თან გრძნობს, რომ იმსახურებს ამ სიკეთეს, გესმით? რაღაც აი დათესილია, ბევრი სიკეთეები დათესილია ცხოვრებაში და ნუ ფიქრობს, რომ მეც ვიმსახურებ რა, ვიმსახურებ მეც ამ ერთხელაც ამ ბედნიერებას ვიმსახურებ და აი თქვენ ხართ ამ მოლოდინში და ეს აუცილებლად დადგება ეს მომენტი, როცა თქვენ მოიმკით აი ამ დამსახურებულ ბედნიერებას. ეს შეიძლება იყოს ფინანსური მიმართულებით, შეიძლება იყოს პირადი საკითხებით, პირად საკითხებში გამართლებით. Ну, აი რაღაცა მიმართულებით იქნება. სიუხვე ჩანს, სიუხვე. ფორტუნა, რომელიც თქვენს მხარეს არის. აბა ვნახოთ ფორტუნა. ფორტუნა რასთან დაკავშირებით ამოდის? ფორტუნა რასთან დაკავშირებით არის? ყველანაირი უსიამოვნება. ყველანაირი უსიამოვნება გაქცევთ ზურგს და გადის თქვენგან. რა უსიამოვნება, რომელიც უფრო მამაკაცის მხრიდან გაქვთ. მამაკაცის მხრიდან ქონიათ ცხოვრებაში. აი ეს მთავრდება, ეს უსიამოვნება მამაკაცის მხრიდან და შეიძლება ითქვას, რომ აი თელ გულის ტკივილს ატანთ წარსულს. აბა ახლა მაინტერესებს მე ასეთი შეკითხვა დავსვათ. უახლოესი დღეები. რა საჩუქარი მოდის, რა ბედნიერება და რა წარმატება მოდის უახლოესი დღეებიდან თქვენკენ? აქ ამოვარდა აი ესეთი არკანი თვითონ აჩეხვის დროს. გაჩვენებთ ახლავე ამ არკანს. აი ბატონო, და რამდენად პერსპექტიულია ეს ურთიერთობა. აი თქვენი დაოჯახების პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ძლიერი პიროვნება, რომელიც არ მოგატყუებთ.
თუ გეტყვით რომ მიყვარხარ, უყვარხართ. თუ გეტყვით რომ არ მიყვარხარ, ესე იგი არ უყვარხართ. ანუ რისით მომინდა რომ ეს პიროვნება არ მოგატყუებთ? არის მართალი პიროვნება, არის ძლიერი პიროვნება. აი ნახეთ, მისი სურვილი თქვენს მიმართ. ყველაფერს აკეთებს ეს პიროვნება, რომ თქვენ გაგხატოთ ბედნიერი. და ეს არის თქვენი ბედი. ფორტუნა. ეს არის თქვენი ბედი. და შეიკრა კიდევაც პროგრამა თქვენთვის. ადამიანებისთვის, რომლებიც ელოდებით რაღაცა ბედნიერებას. აი ეს არის თქვენი პროგრამა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერებას? როგორ ხედავს? აი ეს არის. დასკრინეთ, შეინახეთ მობილურში, სადღაც სიღრმეში, მობილური სიღრმეში, რომ სხვამ არ ნახოს. ეს არის თქვენი, ვისაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია. რაც დასაწყისში ვთქვი, აი ეს ყველაფერი თუ რეზონირდა, ესე იგი ეს დანარჩენიც თქვენია. რაც გავაგრძელე ახლა ეს პროგრამაც. აი ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მომისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერი და რომ არ გამოგხშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. აგრეთვე მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მოწონება არის ერთგვარი მადლიერების გამოხატვა, აი ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რაც წერია ვიდეოს ქვემოთაც. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე დასახელებულ თემაზე. ზოგ საინტერესებს პირად საკითხებზე, ზოგ საინტერესებს კარიერაზე, ფინანსებზე, ზოგ ოჯახზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.